დღეს ილიონის სტუდენტურმა კაპელამ გამართა სოლო კონცერტი. შეასრულეს როგორც ქართული კლასიკური საგუნდო მუსიკის, ისე საერთაშორისო და ასევე ხალხური მუსიკის რჩეული ნაწარმოებები. უნიკალური შესაძლებლობაა სტუდენტებისთვის სხვადასხვა მიმართულების, სხვადასხვა დარგის, ინტერესების სტუდენტებისთვის, რომ იპოვონ თვითგამოხატვის, თვითრეალიზების ასეთი მართლაც არაჩვეულებრივი საშუალება. ჩვენი კაპელა დაკომპლექტებულია ილიანის სტუდენტებისგან, რომლებიც არიან სხვადასხვა ფაკულტეტის და საფეხურის წარმომადგენლები. ვფიქრობ, კონცერტმა შესანიშნავად ჩაიარა. მადლობა მინდა გადავუხადო ილიანის სტუდენტურ საქმეთა დეპარტამენტს ჩვენი კონცერტამდე პერიოდში ჩართულობისთვის. ძალიან დიდი მადლობა მინდა გადავუხადო ჩემს მომღერლებს, რადგან ისინი ყოველ რეპეტიციაზე თავდაუძლოგავად შრომობენ, რათა მუსიკისგან შექმნან გენიალური. დღევანდელი საღამო დასტურია იმის, რომ რამდენად მაღალპროფესიული მიდგომა აქვს და რამდენად კარგი კოლექტივი ყავს მას ამჟამად შერეული გუნდის სახით, სტუდენტური კაპელის სახით. რექტორი ბრძანდებოდა რა ნახე, უყურებდი მის აღფრთოვანებულ სახეს და ძალიან ნასიამოვნებად დავრჩი და ზოგადად ამდენი მსმენელი თუ იქნებოდა და ესეთი გარკვეული ამ აკადემიურ მუსიკაში, ნამდვილად ცოტა უბრალოდ არ ველოდი და ძალიან სასიამოვნო მოლოდინობა იყო. თითოეული ნაბიჯის მომსწრე გავხდი, როგორ იქმნებოდა ეს გუნდი და ძალიან მიყვარს, ძალიან შემიყვარდა და ძალიან ვაფასებ. თითოეულ რეპეტიციაზე მოსვლის დღეს ზუსტად ვიცი, რომ რაღაც ახალს ვისწავლი და ამისთვის უღრმესი მადლობა ჩემს მეგობარს და ასევე ჩემს ხელმძღვანელს, ილიანის სტუდენტური კაპელის ხელმძღვანელს თორნიკე არჩვაძეს. ვფიქრობ, დღევანდელი საღამო ძალიან კარგად შედგა. გავამართლეთ მაყურებლების და მსმენელების მოლოდინები და დარწმუნებული ვარ, რომ წინ უდიდესი წარმატება ელოდება ჩვენს გუნდს.